attention called out this minister. Ne მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე გიორგობა. წმინდა გიორგი ქართული ჯარის მფარველია, ასე ითვლება და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის დღევანდელი დღე ყოველი ჩვენგანისთვის. ასევე მინდა მოგესალმოთ როგორც თავდაცვის მინისტრი, მადლობა გითხრათ იმ სამსახურისთვის, რომელსაც ეწევით ჩვენი ქვეყნის და საერთაშორისო მშვიდობის უზრუნველსაყოფად. საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის საერთაშორისო ოპერაციებში მონაწილეობა, მნიშვნელოვანია ჩვენი ჯარისთვის და მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ყველა ჩვენმა პარტნიორებმა, მეგობრებმა იცოდნენ, დარწმუნებული იყვნენ, რომ ჩვენ მუდმივად მშვიდობის გასამყარებლად ვიბრძოლებთ მათთან ერთად. ჩვენი იმედი შეუძლიათ ქონდეთ, ისევე როგორც ჩვენ ვართ მათ იმედად პრობლემის გაჩენის შემთხვევაში. მადლობა მინდა გითხრათ ყველა სამსახურისთვის, თქვენი ყოველდღიურობა გაცილებით უფრო მძიმეა, მაგრამ ამის გამო გაცილებით უფრო საამაყო და მნიშვნელოვანი ყველა ჩვენგანისთვის. იცოდეთ, რომ ვიქნები თქვენი მეგობარი, თქვენთვის მებრძოლი, თქვენი უფლებებისთვის, თქვენი ინტერესებისთვის, იმისთვის, რომ ყველა ქართველი ჯარისკაცი, სადაც არ უნდა იყოს ის, ქართულ მიწაზე თუ არაქართულ მიწაზე, ქართული საქმის დასაცავად არის ჩემთვის ყველაზე მთავარი და პრიორიტეტული. თქვენი ღირსეული პირობები არის ყველაზე მთავარი ჩემთვის. დანარჩენს უკვე საქმეში თავად ნახავთ და თავად დარწმუნდებით. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ ამ სამსახურისთვის. მე მინდა სრულიად თამამად და ღიად გითხრათ, რომ ქართული სახელმწიფოს ღირსება, პრესტიჟი, სიძლიერე თქვენზე გადის. განსაკუთრებით ავღანელებზე, იმ ქართულ ჯარისკაცებზე, რომლებიც ქვეყნის გარეთ იცავენ მსოფლიო მშვიდობას. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ყოველი წამი და ყოველი წუთი, რომელსაც თქვენ ემსახურებით ქვეყანას და მინდა ქართულ მედიას მიმართო, რომ თავი შეიკავოს ნებისმიერი იმ ტიპის განცხადების ინფორმაციისგან, რომელიც ჩირცხებს ჩვენ ჯარს, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც არ არსებობს მისთვის არანაირი საფუძველი. ასეთი ფაქტები რეაგირების გარეშე არ დარჩება თავდაცვის სამინისტროსგან და ჩვენ ყველანაირად შევეცდებით და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ არ დაუშვათ მსგავსი ტიპის რაიმე განცხადება, რაიმე გამოსვლა, რაიმე სიუჟეტი ქართული ჯარის შეურაცხყოფის. მადლობა კიდევ ერთხელ ამ სახურებისთვის და მიგულეთ თქვენს გვერდში ყოველ დღეს და ყოველ წამს 24 საათის განმავლობაში. დიდი მადლობა ყოველთვის, რომ მოგვიოცეთ. ავღანეთის წარმომადგენლობა, თითქმის გამოდით. მე კიდევ და კიდევ ერთხელ გილოცავს დღევანდელ დღეს. წმინდა გიორგი იყოს თქვენი მეგზური ამ რთულ გზაზე და სრულიად საქართველოს შეუძალებს, რომელიც ესოდენ დიდი პოპულარობით სარგებლობს მთელ საქართველოში. საქართველო იმედის თვალით გიყურებთ და ემსახურებოდეთ თქვენს ქვეყანას და თქვენ ხალხს. დიდი მადლობა ყურა დღებისთვის, მადლობა თქვენი სამსახურისთვის. დიდი მადლობა ყურა დღებისთვის, მოგესალმებით ყველას. და თქვენს ქვეყანას ამიტომ სერჟანტებო გელოცავთ.